Ayıklarlısın. Anlatın. Liste yazdık. Մրեոս մողուտ ադավիտ, բայս իսկյաստու շել է բարոգ այմը։ Մեմի ջնեբիտ ծապալան այլ ձալադովստա ումրավլի սովիս դիսկրիմինացի ես։ Ես ես այլ պարգ մեպշի արիս, ես ես այլ պարգ մեպշի արիս, պատրայք մատքենց դու ეს აქცია არ დაითახარა მიმართული დისკრიმინაციის კანონთან. ამ ადამიანთან სხვანაირად ფორმულაპარაკებების დიდ შეიძლება რომ სხვანაირად იმართოს ეს. LGBT-ს უფლებები კი არა, სექსუალური რევოლუცია უნდა ჩვენთან რატო მოგონებულია ახალი იარაღი ესეთი ჩემო ბატონო? ეს არის ტოტალიტარული დიქტატორული მართვის ახალი იარაღი, ჰომოსექსუალიზაცია ხალხის. ჩაიწერენ ამ კადრებს, უჭირავთ ხელში ეს კადრები და მე იყენებენ ვისაც უნდა, აშანტაჟებენ ამ კადრებით. ეს არის მეთოდი ახალი. პოლიტიზაცია ხდება შეგნებული ამ დაავადების, რომ მოახდინოთ ატომური ბომბის იარაღის, რა ვიცი მე, ანალოგი მოიგონეს ესეთი. რომ ამით მართონ ხალხი, დიქტატორული მართვის ახალი მეთოდია. იყო დრო, როდესაც ქართველი ხალხი თავს იცავდა გარეშე მტრებისაგან. იქიდან სპარსეთიდან, იქიდან მონღოლებისგან, იქიდან თურქეთიდან. დღეს ვისგან ვისავ ჩვენ თავს ტრაგედია და სასაცილოა. ეს გომოსექსუალისტები უნდა, აი როგორ თქვა, გავწყვიტო არ შეიძლება. ჩვენ ისეთი ქვეყანა ვართ, რომ ადამიანები არის, კი ბატონო და თუ ადამიანი არის, მაო, წავიდეს, რაც უნდა გააკეთოს თავის სახლში, თავის მეგობრის სახლში, ერთმეს რაც გინდა ის გაუკეთონ და ხალხს თავი დაანებო, რა პარადიგმდათ? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყოველთვის ქართველი არისთვის ხალხის პატრიარქის ინიციატივას. ესეთი პატარა გოგობიჭები აღარ გვეყოლება საქართველოს თვითში, თუ მსგავს სიმინძურეს დაუჭერთ ფარს. Angelos ne ugalo pensata shina Pachenza dana sazeda Jesventeni turi di de bashenka Angelos ne shesa Christe maslavaro Angelos ne ugalo pensata shina Pachenza dana sazeda